ყველაზე წმინდა ქალაქის წმინდა ადგილებს ნახავთ. გამოყავით იერუსალიმში. ისე აკლდამა. Has exam ogu qana tadramde. Tarmindine ak esvena matskhovari. A ai shene kha sadats kheli kitevs iki o misi konkerti da saxe. Desmis. Nanuka მართულად დაიწყეს ფრესკების გადამხეკა. ქართველები აფხაზეთიდან ჯვრის მონასტერს აშენებდნენ და ხატავდნენ. ჩვენ ისევე როგორც თითოეულ თქვენგან ძალიან გაგვიმართლა რომ დღეს ჩვენ აქ მოხვდით, იმიტომ რომ აქ შემოსვლა არის ფაქტიურად შეუძლებელი. Ako etsmida Georgi saplavi, tumca mis tavzi aris mečeti sadats, tkven albat gesmet, molam tsirua rogo daitsqo. Nanuka Georgiulianis show. Khovol samshabats, sagamos 10 saatze.